მშვიდობისა ტელეკომპანია ბორჯომის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ დღის ქრონიკას, ახალ ამბებს მე მაია მამასტარაშვილი წარმოგიდგენთ. დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. Todis a იკრძალება სოფელში წარმოებული რძის პროდუქტების რეალიზაცია მაღაზიებსა და ბაზრებში. Რა პრობლემებს უქმნის ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა რეგიონულ ტელეკომპანიებს? Sopelshi წარმოებული რძის პროდუქტები, რომლების დადგენილ სტანდარტებს ვერ დააკმაყოფილებენ მაღაზიებსა და ბაზრებში, აღარ გაიყიდება. Სურსათის ეროვნული სააგენტოს ახალი რეგულაცია საქართველოში 1 იანვრიდან ამოქმედება. Რას ფიქრობენ აღნიშნულთან დაკავშირებით მომხმარებლები, ნახეთ შემდეგ სიუჟეტში. 1 იანვრიდან სოფლის ყველისა და რძის პროდუქტების თავისუფლად გაყიდვა იკრძალება. Პროდუქციის ხარისხის შემოწმება სურსათის უნებლობის თანამედროვე მიდგომით მოხდება, რაც რისკებისა და კრიტიკული საკონტროლო წერტილების ანალიზის სისტემას გულისხმობს. Წარმოებლები, ვინც ახალ მოთხოვნებს ვერ დააკმაყოფილებენ საბოლოო პროდუქციის გაყიდვას, ვერც აგრარულ ბაზარზე შეძლებენ, რადგან სურსათის უნებლობა აქაც მოწმდება. Nișnovani sari, Როგორც ბორჯომის აგრარული ბაზრის წარმომადგენელმა განაცხადა, ბაზარში თანამედროვე წესით აღჭურვილი ლაბორატორია მოქმედებს. Შემოსული პროდუქცია მიღებამდე შემოწმების რამდენიმე ეტაპს გადის, რაც მის ვარგისიანობასთან დაკავშირებულ ყოველგვარ ეჭვს გამორიცხავს. Მათ შორისაა ლაბორატორიული შემოწმებაც. Დიზინფექციას ვატარებთ ბაზარში ყოველი 10 დღეს ერთხელ და შემდეგ ყველაფერი სანიტარული დღეები გვაქვს გამოცხადებული და შეგვიძლია ყველანაირი პროდუქტი შევამოწმოთ. Ხედავთ ფაქტი მიკროსკოპით, ამოწმებთ ხორცს, ყველს და ყველანაირ იმ პროდუქტს, რომელიც ჩვენ ბაზარში შემოდის. Ყველანაირი შემოწმების შემდეგ ხდება მისი რეალიზაცია. Მოსახლეობის განცხადებით გარეთ შეძენილი პროდუქციის შემოწმების არანაირი ბერკეტი არ არსებობს. Თუმცა გარევაჭრობის აკრძალვას მაინც ეწინააღმდეგებიან, რასაც მძიმე სოციალური ფონით ხსნიან. Რაკნას ხალხმა გაჭირებულია. Გაჭირებულია და უნდა თუ რაღაც შემოსავალი ქონდეთ. Საერთოდ არ არის მისაღები მართალია, მაგრამ აბა რა ვქნა. უჭირს ხალხს მოხმარებელი ზარალები. Ამიტომ უნდა იყოს დაცული ნამდვილად, ჰიგიენურად. Არ ვარ დაცული, რა ვიცით რა არის, რა შემცველობის არის, ან ვის ინჯავს, ან როგორ არის, ვინა კონტროლებს. Კონტროლი მაღაზი არ არის საერთოდ და ძალიან უნებურად რო გჭირდება, ვყიდულობთ მერე, აბა რა ვქნა. Აღნიშნული რეფორმის დანერგვას მეთვალყურეობას სურსათის ეროვნული სააგენტო გაუწევს. Თანამედროვე მიდგომა სავალდებულო არ იქნება იმ ბიზნესისათვის, რომელიც პირველად პროდუქციას აწარმოებს. 2015 სიახლეების წელი იქნება ტელეკომპანიებისთვის, ამავე დროს კი განსაკუთრებით რთული რეგიონული მაუწყებლებისთვის. კანონმდებლობის თანახმად მედია საშუალებები ვალდებულნი არიან ანალოგური მაუწყებლობიდან ციფრულ მაუწყებლობაზე გადავიდნენ. Რა სირთულეებთან არის დაკავშირებული პროცესი და არიან თუ არა მზად რეგიონული ტელეკომპანიები აღნიშნულისთვის, ნახეთ ჩემი ახალციხელი კოლეგის თიკო კურტანიძის სიუჟეტში. Შეიძლება შედარებით ნაკლები ხარჯებით რეგიონულმა მედიამ ანალოგური მაუწყებლობიდან ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა შეძლოს. Ესა კითხი რეგიონული ტელეკომპანიებისთვის ამ ეტაპზე ყველაზე აქტუალურია. Ახალციხის მეცხრე არხისთვის პრობლემურია როგორც ტექნიკური, ასევე ფინანსური მხარეც. Მაუწყებლის გენერალური დირექტორი განმარტავს, რომ აღნიშნული პროცესი ძვირადღირებულია. Რეგიონულ ტელეკომპანიებს კი ამისთვის შესაბამისი თანხები არ გააჩნიათ. მაია იველაშვილის თქმით, ასევე პრობლემას წარმოადგენს შესაბამისი კადრების არარსებობა. Მისი აზრით, აუცილებელია თანამშრომელთა გარკვეულმა ნაწილმა გადამზადების კურსი გაიარო. Telecompanii directorii imedonebs rom am procesi chaertveba rogorc saghamtipo asebe donori organizatsiebi. Tsina avdik shemtkhovashi regional media sashualebebs tsiprul maoqebobaze gadasla gaujirdeba tagnishnos Maya Ivelashvili. Am droisatvis maregulirebelma komisiam shetslo is rom მოგვანიჭა უკვე სიხშირეები, რა სიხშირეებზე ჩვენ ვიმაუწყებლებთ უკვე
ciprul mău trebuie să bază cadă să lui șem de gom, prostor de mim din are, să am și șire, abis monice, abis procesi televizie, abis vis, ASV, am și șire, abis șem de gom, etapi gahla, tu ca este tehnicuri resursi, șest aula, ra tehnicuri resursi, ca acni, ad gilobri televizie, prom, imis mihadui, tu ca da, mohtes, im dane harce, abis datula, rad stacirte, bat concret la dama, tu im telecompanies. Ciprul Mauts Abobazi Gadasla Mokle Droșich de Baristui Sac Regionul Media Sașuale Batadidi Nazilin Zadararis Picrops Telecompania Borjomis Ganutarebis Manageri. Tristan Tsutskiridze Smitaure Problema Rompinasulim Haria Amaze Ola Regionului Mauts Abeli Tanhute Batun Zadroi Simțire Tehnicului Haris Mauts Rigba. Mosahla Obis Ara Informire Buloba ASV Ara Nacle Problema Sarmo Adgens. შეიძლება მოხდეს ის რომ ყველა მაუწყებელი ვერ გადაავიდეს ციფრულზე დათქმულობაში ეს გამოიწვია სხვა სხვა ფინანსურმა მიზეზებმა ასევე იმ კლიმატურმა პირობებმა რომ ანწადის სამუშაოებია ჩატარებელი და მე ვფიქრობ რომ ძირითადი პრობლემა არის არაინფორმირება ინფორმირებულება როგორც მაუწყებლების ასევე მოსახლეობის Telecompaniile ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაცია ეხმარება. სხვადასხვა ორგანიზაციებთან შეხვედრებით ასოციაცია ცდილობს მედია საშუალებებმა პროცესთან დაკავშირებით ამომწურავი ინფორმაცია მიიღონ. რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის ამასრულებელი დირექტორის თქმით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეხვედრა Harris Corporation-ისა და ტელეკომპანიების წარმომადგენლებს შორის შედგა, რომელიც ასოციაციისა და საერთაშორისო ორგანიზაცია Airex-ის დახმარებით გაიმართა. Harris იმ კომპანიებს მოიცავს, რომლებიც გადამცემ მოწყობილობებს აწარმოებენ. ისინი ასევე უზრუნველყოფენ მონიტორინგის იმის შესახებ თუ რამდენად კარგად მიეწოდება სიგნალი მოსახლეობას. ნათია კუპრაშვილის აზრით მსგავსი შეხვედრები ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით რეგიონულ მედია საშუალებებს მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს. Ეს კომპანია როგორც უკვე აღნიშნე არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული, მაგრამ დღეს არის არამხოლოდ თქვათ მათი ტექნიკური საშუალებების და შემოთავაზებების პრეზენტაცია, არამედ ეს რეალურად ეს პრეზენტაცია რეალურად დაეხმარება ტელეკომპანიების ხელმძღვანელებს კარგად დაინახონ სურათი რა ჭირდებათ, როგორ უნდა გადავიდნენ ციფრულ მაუწყებლობაზე, ანუ გარკვეულწილად ტრენინგი საერთქვარი ფუნქციის მატარებელიც არის დღევანდელი შეხვედრა. მსგავსი შეხვედრები დაეხმარება რეგიონულ მაუწყებლებს, რომ შეიტყვენ მეტი უახლო ლესი ტენდენციების შესახებ სამაუწყებლო ბიზნესში და შეიტყონ იმ შესაძლებლობების შესახებ, რასაც მათ მისცემს ციფრული მაუწყებლობა. Ციფრულ მაუწყებლობაზე გადასასვლელად რეგიონულ მედია საშუალებებს დაახლოებით 20,000 ამერიკული დოლარი ესაჭიროებათ. აღნიშნული თანხა საჭიროა როგორც ინფრასტრუქტურის შესაცვლელად, ასევე მულტიპლექსის ასაგებად. წინააღმდეგ შემთხვევაში ტელეკომპანიები ვერ დაფარავენ გავრცელების იმ ზონას, რომლის დაფარვის ვალდებულებაც საერთაშორისო კომუნიკაციების ქსელმა მაუწყებლებს დააგისტრა. ახლა კი დღის ქრონიკაში რეკლამის დრო, ეთერში რამდენიმე წუთში დაბრუნდებით. Supermarketების ქსელი მაზლი ერთგულ მომხმარებლებს გაძლევთ შანსს. შეიძინოთ პირველადი მომხმარების პროდუქტის საბიტუმო ფასად და გთავაზობთ ყოველდღიურ ფასდაკლებას. ჩვენთან პირველი ხარისხის ფულს შეიძენთ 37 ლარად და 50 თეთრად. შაქარი 63 ლარად. ზეთი 12 ლარად და 50 თეთრად. Madli, gahadet tveni qovelzgeuri tsxovrebis nazili, isargeblet privilegiebit. Borjomshi gaixsna tsminda Panteleimon Kurnalis saxelobis dedata da bavshta jamtelobis tsentri, romelits aghjurvilia tanametrove aparaturit. Ak tkon konsultatsias gagitseven. Urologi, kardiologi, endokrinologi, oftalmologi, ginekologi, mamologi, pediatri, neurologi, stomatologi, alergologi da onkologi. Ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოწვეული, კვალიფიცირებული ექიმების მეთვალყურეობით. კონსულტაციისათვის გთხოვთ გაიაროთ რეგისტრაცია წინასწარ. დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომერზე 0367 22 58 22. Წარმატებული ადამიანები არჩევანს აკეთებენ აქ. გამარჯობა, თრი ჩემი ძლიერ დაგეხმაროთ. პროფესიონალი გუნდი ყოველთვის თქვენს სამსახურშია.
გაქვთ ტექნიკის ყიდვა და გსურთ დაგიჯდეთ უფრო იაფი, მობრძანდით და შეიძინეთ ნებისმიერი ბრენდის საყოფაცხოვრებო ტექნიკა ერთ სივრცეში, ყველა საფასო კატეგორიაში, სადაც თქვენ სარგებლობთ 0%-იანი განვადებით და მხოლოდ ჩვენთან ნივთის ღირებულების 10% გიბრუნდებათ უკან. Холод Элит Электроникши. Небесмир შემთხვევაში მოქმედებს სახლში მიტანის სერვისი. Აგრძელებთ გამოშვებას და დედაქალაქში განვითარებული მოვლენები ნახეთ ვიდეო კოლაჟში. Საგარეო საქმეთა მინისტრმა და მისმა 4 მოადგილემ თანამდებობა დატოვეს. გადადგომის მიზეზად მაია ფანჯიკიძემ ის არსებული საფრთხეები დაასახელა, რაც მისი განმარტებით ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესზე მუქრება. მას სამინისტროს 2 წლის მუშაობა შეაფასა. ფანჯიკიძემ პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნების რიგებით დატოვა. მე და ჩემმა გუნდმა, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, ბატონი დავით ზალკალიანი, ქალბატონი თამარ ბერუჩაშვილი, ბატონი ლევან გურგენიძე და ჩვენ გვერდდება ბატონი დავით ჯალაღანია, რომელიც ამჯერად იმყოფება კუბაში ოფიციალური ვიზიტით, გადავწყვიტეთ დავტოვოთ დაკავებული თანამდებობები. ჩემთვის დიდი პატივი იყო 2 წლის განმავლობაში მემსახურა ჩემი ქვეყნისთვის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიციაზე. დარწმუნებული ვარ, მინდია ჯანელიძე იქნება ბევრად უკეთესი მინისტრი, ვიდრე მისი წინამორბედი იყო. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის კანცელარიაში ახალი თავდაცვის მინისტრის წარდგენისას განაცხადა. მე მინდან დიდ წარმატებას უსურვო ბატონ მინდია ჯანელიძეს, მე დარწმუნებული ვარ, რომ იგი იქნება ევროდ უფრო უკეთესი მინისტრი, ვიდრე იყო მისი წინამორბედი. გასთავარი, მე ვარ დარწმუნებული, რომ იგი ღირსეულად ერთგულად ემსახურება ქართულ ჯარს. შეიარაღებული ძალების განვითარების კურსი დარჩება უცვლელი. ეს არის ქართული ხალხის არჩევანი, ეს არის ჩვენი მთავრობის არჩევანი. ის ორიენტირებული იქნება ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო დაუახლოვდეს ჩვენი ქვეყანა ნატოს. მოხდეს ჩვენი შეიარაღებული ძალების თავსებადობის ამაღლება ნატოსთან. სამწუხაროა, რომ მაია ფანჯიკიძემ სოლიდარობა ოჯახის წევრის მიმართ გამოხატა და არა სახელმწიფოს მიმართ. ასიაფასებს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრის მიერ თანამდებობის დატოვებას. ეს არის მათი უფლება, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ცხოვრებას და ჩვენ ვაგრძელებთ წინსვლას. და მე მინდა ყველა შევახსენო, რომ ძალიან სპეკულირებენ, მოვისმენ, განცხადებენ, რომ 2012 წელს არჩევანი და ქართული ხალხის გამარჯობა. 2012 წლის ოქტომბრის არჩევნები უკავშირდება ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას. ეს არ უკავშირდება თავისუფალ დემოკრატებს, მხოლოდ ცალკეაგებულს, ან მით უმეტეს ირაკლი ალასანიას და მის გუნდს. მოვითხოვთ, დასახელდეს, ვინ ებრძვის საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებას, ვინ დგას მთავარი პროკურატურის უკან. ასე გამოეხმაურა დავით ბაქრაძე ირაკლი ალასანიას განცხადებას. პროცესები, რომლის მოწმენი ვარ, უკვეთა სცილდება სახელმწიფო კრიზისის ფარგლებს, სცილდება კოალიციის შიგნით მიმდინარე უთანხმოების ან კონფლიქტის ფარგლებს და ეხება ქართველი ხალხის და ქართული სახელმწიფოს ფუნდამენტურ კითხვას და არჩევანს, იქნება თუ არა საქართველო ევროპის წევრი და ევროპის ნაწილი. გამოშვების ბოლოს კი ვნახოთ, როგორი ამინდი იქნება ბორჯომში ხვალ და მომდევნო დღეებში. ხვალ 6 ნოემბერს ბორჯომში უნალექო და მზიანი ამინდი იქნება. მინიმალური ტემპერატურა 4, მაქსიმალური 13 გრადუსი დაფიქსირდება. დილისაც საათზე ტემპერატურა 9 გრადუსი იქნება. 13 საათამდე მოიმატებს თითო 13 საათზე. ასევე 13 გრადუსი იქნება 16 საათზე. 6 გრადუსი დაფიქსირდება 19 საათზე. ასევე 6 გრადუსი იქნება 22 საათზე. რაც შეეხება მომდევნო დღეებს, მზიანი ამინდებია მოსალოდნელი. უნალექო ამინდი შენარჩუნდება 7 ნოემბერს. მაქსიმალური ტემპერატურა 16 გრადუსი დაფიქსირდება. მცირე ღრუბელია მოსალოდნელი 8 ნოემბერს, სითბო 14 გრადუსი იქნება. 15 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა 9 ნოემბერს. 16 გრადუსი დაფიქსირდება 10 ნოემბერს. ასევე 16 გრადუსი იქნება 11 ნოემბერს. ასეთი იყო დღევანდელი ახალი ამბები. მე ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.